მეგობრებო, მოკლედ. შემდეგი ტურისტვის და შემდეგი ლაშქრობისთვის უკვე მზად ვართ და როგორც გითხარით, რომ უნდა დავლაშქროთ. მეორე გორა ჩვენ წინა დღეს ვიყავით აი ამ ტყეში ასული, მაგრამ კიიცით, აი ეგ სულ მარტო ვიყავით წამოსული. სადაც გზაც არ ვიცოდით არაფერ და გავრისკეთ. მაგრამ საბოლოო ჯამში ბოლომდე მაინც ვერ მივედით, იმიტომ რომ ძალიან ისე ვიყავით წამოსული. დრო არ გიწყობდა ხელს. ეხლა კი ავდივართ იმ გორაზე, აქედან არ ვიცი თუ ჩანს, აქ იმ ჯვარზე. მე წინა ვიდეოშიც აღვნიშნე და გაჩვენეთ. და დღეს კი გაჩვენებთ ეხლა აი ამ ულამაზე სანახაობას და ერთად დავლაშქრავთ აი ამ გორას. სიმართლე გითხრათ, იმ გორას არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ვიცი რომ ძალიან ლამაზია იქაურო. ჩვენი აი აქ გაცნობილი ბათუმელი ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი მანუ ჩარტუნაძე დღეს გაგვიძღვება აი ამ მთისკენ. აი დღეს არ ვართ უპატრონო წამოსული, რო იტყვიან. დღეს გვახლავს როგორც გითხარით ამ ბახმაროს გიდი ჩვენი მანუ ჩარტუნაძე, რომელიც დღეს აი ესე ერთად გვამოგზაურებს აი ამ გორაზე და ულამაზე სანახაობებს შემოგთავაზებს. ამიტომ დღეს არ გვეშინია არაფრის და სრულად მინდობილი ვართ მანუ ჩარზე. მოკლედ აქ რო ჩამოხვალთ, აუცილებლად ესე დაგეგმეთ ტურები და მხოლოდ სახლში ყოფნით და ფუჭად არ გაატაროთ დრო. მოკლედ ეხლა არ ვიცი სად ვიმყოფებით. აგერ ჩვენი კარგი ადამიანი გვეტყვის ეხლა ზუსტად ადგილმდებარეობას. ანუ ჩარ, მაყურებელს უთხარი ეხლა ამ წუთას სად ვიმყოფები და რომელ სოფელში შევდივართ. ეხლა ვიმყოფებ ბახმაროდან სადღაც 4 კილომეტრში შედივარ შედრეკილის თებში, რომელიც არის ძირითადად შუახევის მუნიციპალიტეტში სოფელ ჭვანის მოსახლეობა ძირითადად. ეწევიან მემთაბარეობა ცხოვრებას და ზაფხულობით ამოდიან, ამოყავთ ფერაპირუტყვი, მარაგებენ ზამთრისთვის არაქს, ველს და ასე შემდეგ. და სექტემბრის და ოქტომბრის დასაწყისში, ბოლოს ოქტომბრის დასაწყისში ისე უბრუნდებიან საკუთარ სახლს. ანუ ზამთარში კაცეშვილია ვაფშე ერთი მომსახლეობაც არ ცხოვრობს? არა, ცხოვრობს ზაფხულში. ძირითადად რამდენი მოსახლეობაა? 100. 100 ოჯახი. აი აი მოსახლეობიდან შევდივართ უკვე დასახლებულ პუნქტში, სადაც როგორც თქვა მანუ ჩარმა, 90-დან 100-მდე ოჯახი ცხოვრობს. აი შევედით უკვე დასახლებულ პუნქტში. აი ზემოთაც არის უკვე მოსახლეობა. ეს არის მთა შედრეკილი, რომელსაც ძალიან საინტერესო ისტორია მომიყვა ეხლა მანუ ჩარამ და აუცილებლად თქვენაც გაგიზიარებთ აი ამ ისტორიას. აი აქ რა მოსახლეობასაც ხედავთ, რამდენსაც ხედავთ, იმდე მოსახლეობას იცნობს ეს ადამიანი. რადგან აი აქ გაატარა ძალიან დიდი დრო ამ ადამიანმა. ამიტომაც ეს ადგილები იცის ზეპირად და ვთხოვე რომ დღეს წამოსულიყო ჩემთან ერთად. მანაც დიდი სიამოვნებით დამთანხმდა, თავისი შინაურებიც მოინახულა და ჩვენაც აგე ჩვენ საქმესაც ვაკეთებთ. აშგრეკილის აროსტავსო. იქა კი არის, მაგრამ უუ გამყინა იმინა ჩაი არა მაცივარია. მეგობრებო, ვიდეოში არ ვიცი რამდენად ჩანს ეს სივრცე, მაგრამ ახლა აქ რასაც ვყურებ, არ ვიცი, არის საოცრება რა. აუცილებლად უნდა ნახოთ, ვინც კი მოხვდებით ბახმაროში, დაგეგმეთ ლაშქრობა. აი ესეც ულამაზე სანახაობას, არ ვიცი რა. აი ნახეთ, ნახეთ უკვე აი რამ ხედა სიმაღლეზე ვართ ამოსული. კიკი, უკვე უკვე სიცივეც ესე რა, ცნარე იკმინება.
უკვე გწივა. მოდი ვნახოთ აბა ეს. აა, რა ხდება აქ? რა ტრაფარეც მოაგენით? ძროხებო, საით არის მზის ამოსავალი გორა? რა უეჭველი ეს ზოტიყელი და გომის მთა იქე და ამის ტრაფარეტი შებურნებული რომელიც არის ის იქნება აუცილებლად მზის ამოსავალი გორა. ან თითქმის 2 კილომეტრი აი აქედან არის ასავალი. მაუნჩ არა ხა ვიმყოფები ძალიან მაგარ ადგილზე და მოდი ამ ლამაზი ადგილი იდან მოგვიყევი ამ თის ისტორია. შედრაკილის თან დაკავშირებს არსებობს ერთი ისტორია, რომელიც ესე მოხსეს ადგილობრივმა, რომ რამოდენიმე 10 წლეულის უკან მათვაწინაბრებმა ეს ტერიტორია შეიძლება გარკვეული ოქროს სანაცვლოდ და დადეს ეს სტიფიცი, რომ ანუ აქ ბოლოდში მოსახლეობა, რომელიც ძირითადად წარმოდგენილია ჭაღალიძეების გვარით და მხოლოდ შეუძლიათ ამ სოფლის მიდრებს აიშენონ სახლი, უფრო მხოლოდ ბიჭს, ანუ მაგალითად თუ ოჯახიდან არის ბიჭი, იმას შეუძლია აიშენოს, მაგრამ თუ ქალიშვილი არის გათხოვილი, იმ ოჯახს არ შეუძლია აიშენოს ამ ტერიტორიაზე სახლი. ანუ გოგოები ისევ და ჩაგ არის, შესაძლოა ძირითადად არ ხდება მოსახლეობა სოფელი ტვირეთიდან კატო ფაში შვილების ოჯახები და სხვა სოფლიდან ან სხვა ესაც ეს პრობლემა დგას? ესაც ეს პრობლემა დგას, ანუ ეს პრობლემა სხვისთვისაა, მათთვის. მათი ხო და ანუ მაგას ვამბობ, დღესაც ეს აქტივი გადაწყვეტა, რომ ანუ მოსახლეობის ანუ უცებ დიდი რაოდენობის და არ მოხდეს ამ ტერიტორიაზე. გადი, ახლა ვნახოთ. დავხი. გავიდე და გაჩვენე ბავშვების მოგონებები სადაც მოვიდა. ართლა ძალიან საინტერესოა კი ბატონო, და მე შეუდგეთ. მოკლედ ჩვენი მიზანი იყო, მეგობრებო, ავსულიყავით იქ, მაგრამ იმაქ აუცილებლად თავარ ავალ და რაღაც ისეთი საინტერესო ხედი გადაიშალა ჩვენ წინ, რომელსაც გადაუხვივით ჩვენ დანიშნულების ადგილს. და აუცილებლად ეხა სხვა მარშრუტით მივდივართ. ანუ ჩარა შემოგთავაზა რომ იქ უკეთესი სანახაობა არის და აუცილებლად იქაც უნდა მოვინახოთ თავობა. და როგორც ხედავ მართლაც საინტერესო რაღაცა არის, მაგრამ აუცილებლად გაითვალისწინეთ რომ თუ კი აქ დააპირებთ ამოსვლას, აი ესეთი მოწმენდილიცა და კარგამინში უნდა წამოხვიდეთ, რადგან აი იმ ყველაფერს და აი ამ ხედს ვერ დაინახავთ ნისლში. ის ძირში ვართ, მაგრამ აი ამ გორას ჩვენ მოუვარეთ წრე და აი აქიდან უნდა ავიდეთ ზემოთ, თუმცა აქიდანაც შეიძლება ასვლა, მაგრამ აქიდან ძალიან აღმართია და აი ამ გზით აი ასე ავალთ და უკვე მივალთ აი ამ ადგილზე. შეუდექით უკვე აღმართს, აი უნდა ავიდეთ აი ამ წვერზე და აი ამის იქეთ კიდე არის სასიარულო ჯვარამდე და აუცილებლად ამასაც გაჩვენებთ. მოკლედ ადვილია მეთქი ვერ გეტყვით და არ მოგატყულებთ, მაგრამ ისეთი სასიამოვნო სასიარულოა მეგობრებო, დაღლასაც ვერ გძნობთ, ვერაფერს ვერ გძნობთ, უბრალოდ მოდიხართ და აი შეხედეთ, აი ნახეთ, აი აქ როგორ არ უნდა მოვიდეს ადამიანი, როგორ არ უნდა დაამთვარიელოს და ეს მთა როგორ არ უნდა შეიგრძნოს ეს ბუნება, არ ვიცი რა. ა ერთი მთიდან მეორე მთაზე უყურებთ. აი ბაბა, მეგობრებო, მანქანა ნახე. კიდენ ვერ ვარჩევთ ახლა რა მანქანაა, მაგრამ ძალიან დაკიდებულ აღმართზე მიდის. აი ეს მანქანა, მაგრამ აინტერესებს იმის იქით საწავა. ეხა შეხედეთ. ნახე რა ადგილას მიდის ბიჭო, ნახე. აი მეგობრებო, ნისლი მოდის უკვე და სადღაც 9:00 საათის განმავლობაში თუ იმისმა ესეთი ჩვენი მიმართულებით განაგრძო სულა, სულ რაღაც ჩვენაც ნისლი გავიხვევით, ამიტომ ცოტას ეხა ვიჩქარებთ. 8 უკვე რაღაც კილომეტრი დაგვჭა იმ ჯვარამდე და აუცილებლად უნდა ვიჩქაროთ, თორე შემდეგ ვერაფერს ვერ გაჩვენებთ, რადგან ნისლში ვიქნებით გახვეული. მთაზე სიარულსაც თავისი წესები აქვს, უფრო სწორად ერთი წესი აქვს, ელემენტარულ წესი რო გაითვალისწინოთ, ზიგზაგებით უნდა იაროთაც ნახე, ესე დიაგონალზე წახვალთ და შემდეგ ისევ დიაგონალზე და ნელა-ნელა ავდივართ ზემოთ.
კი გზა გვიგრძელდება, მაგრამ ენერგიას ზოგავს და თუ კი ესე პირდაპირ დავაწვევით, სულ გვიწევს აღმართი სიარული და ანუ გაცილებით მალე დაიღლებით. არის მოცვი? სად არის? აბა მოჩვენე? აი შეხედე. აი, აუ აი. აი. ნახერა უნდა. ეს პატარებია. აი, ჯერ არ არის ხო? არის კი გაშავებულია, როგორ არა გაშინჩი. იზა დააგემოვა, ნახე. აი, მეგობრებო, ვახლოვდებით. აი, ჩვენ ჯვარც. აი. მართალია დავიხალეთ. ძალიან ბევრი ვიარეთ, მაგრამ ნუ არ ვიცი. ანუ ემოციებს ვერ გადმოგცემ, ნამდვილად. აი, ესეთი სასწაულობებია. აი, უბრალოდ დააგვრძელე. ბო მიუახლოვდით უკვე ჩვენ ჯვარს, ჩვენი ჯვარის თაი. ნახეთ. უკვე ჩანს გამოჩთა. სულ რამოდენიმე მეტრა გვაშორებს. და აი ამ მიახლოვებასაც მინდა რომ აი ესე თქვენთან ერთად მივიდეთ, რადგან ამდენი გზა ერთად გამოვიარეთ. ორ მაგარია. აი ხა აქედან არ ვიცი რამდენად ჩართ. აი იქ ჩანს, აი კარავი, ნახეთ. აი იმ გორაზე. ანუ ხა ამ სიარულის დროს მოგვივით აიდია, რომ აუძლებდათ იმ კარავი. ზეც ავიდეთ და ის გორას დავლაშქროთ. მოკლედ, მიუახლოვდით ჩვენ ჯვარს. ღმერთ დაილოს შენგდება და ცალა. რო ეს შეგვაძლებინე და აქ ამოგვიყვანე. წყაროდან რო ჩანდა კარგად. აი ეს ჩვენ დაუწინე ადგილი. აი ახლა აქიდან ნახეთ როგორ ხედით გულივით ჩანს ბახმარო. და ახლა სახში წასასვლელად რო უკან ხელა გზა არ ვიაროთ, აი ესეთი საინტერესო მარშრუტი გვაქვს. აი აქიდან პირდაპირ აი ამ გორას გორის თავზე წავალთ ბოლომდე და შემდეგ ტყით დავეშვებით და უკვე სულ მალე ვიქნებით სადღაც 1 საათის განმავლობაში სახლში. ეხა ჩვენი მარშრუტი არის აი ეს გზა, საიდანაც უკვე სახლისკენ გავეშურებით, დროებით აქ დაგიმშვიდობებით და თუ კი საინტერესო რამე შეგხვთ აი გადასაღები, აუცილებლად იმასაც გადავიღებთ. თმაუჩ რამეს თქვა ხوار გინდა? ხوار დაამატებ რამეს. შემდეგი ჩვენი მარშრუტი იქნება აქედან ეკნარი, ძელგორი, ბისთა, გორა, უყორვილი და ზვინა. ანუ ეს ამას ერთ დღეში ჩავეტევით? ანუ ერთ დღეში ჩავეტევით, რაც გარკვეულ მარშრუტს დაგვიდება ტრანსპორტი, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მანძილია და ფეხით ფიზიკურად გაგვიჭირდება. ერთ დღეში დაფარვა, იმიტომ რომ ერთად მახმაროში ის მეორე მონაკვეთში ამინდი იცვლება და ყველაფერს გადაიღვა და თოლება რომ მოვასწროთ, ამიტომ რაღაც დაახლოებით ძელგორამდე მაინც მოგზაურობ ტრანსპორტით ან მანქანით მაღალი გამავლობის და მას შემდეგ დაარჩენ ზემო ჩამოთვლითებს დავლაშქროთ ფეხით. ჩვენი ერია დარჩი ჩვენთან. არ გამოტოვოთ ჩვენი მარშრუტები, ჩვენი ლაშქრობები, თუ ვისაც გაინტერესებს ესეთი თავგადასავლები, იყავით. აი, იმ გორაზე ვიყავით, იქიდან უკვე დავეშვით და უკვე შევდივართ ტყეში, უკვე ჩვენ სულ სხვა მარშრუტი წამოვედით, უკვე მთით წამოვედით. და უკვე შევდივართ ტყეში და აი აქიდან სადღაც არ ვიცი რამდენი კილომეტრი იქნება, სულ ეს ტყე უნდა გავიარო. ეხლა აქ ნახეთ ლამაზი ყვავილები. ჩვენი მეუღლეები სახში გველოდებიან, აუცილებლად ეხლა აი ამ ყვავილებს დაუკრიფავთ და რაღაცა გავახარებთ ელემენტარული ყვავილებით. ჩემ მეუღლეს ნებისმიერი ყვავილი ახარებს. ამიტომ აი აქ ეს ყვავილი არ ვიცი რა არის, რა ყვავილია. ან რა ქვია? რაჯიშის არის, მაგრამ მგონი ლამაზია რა. კი ბატონო, ახლა დაუკრიფა და აი მთის ყვავილებს წავუღებ. აი გზად შეგხვდა ესეთი ლამაზი, ესეთი ყვავილები, რომელიც
დაუკრიფეთ ჩვენ მეუღლეებს. აგი მანუჩა, მანახე შენი ბუკეტი. აი, რელამაცია. ეს მომეწონა ძალიან. კი. აი. მოკლედ, ვიცი რომ ძალიან გაიხარდება, იმიტომ რომ არ ელოდება ახლა ამ თებიდან თუ ესე ამ ყვავილებს ჩაუტან და აი, ჩვენი საქმეც გავიკეთეთ, მეუღლებსაც გავახარებთ, კარგ სადილსაც დაგვახვედრებენ. ხო და რა ვიცი. აბა, გიმედი მოეწონება. უკვე მეგობრებო დაბეშვით ქვემოთ. ცოტა თან გამართი აღმოჩნდა. აი ჩვენ სახლებს კი დავადეკეთ თავზე უკვე, აი იმ ტერიტორიაზე უკვე არის ჩვენი სახლები, სადაც ვისვენებთ. აი ჩვენი სახლებით უკვე აღარ გვეშინია არაფრის, იმიტომ რომ ჩვენ სახლებს თავზე დავადეკეთ, ბილიკიც მოუძებნეთ, ამ ბილიკს მივყვობით და ეხა სულ მალე გაჩვენებთ უკვე ჩვენ სახლს. მივდივართ ჩვენი ყვავილებით ჩვენს მეუღლებთან. ხო და ნახოთ, ანუ თუ გაიხარდება ეხა ჩვენი აი ეს ნაწვალები. აი ეს ხარ ასლარიანი ბუკეტი არის თუ არა? ასლარიანი კი არა, 1000 ლარიანი ნატო არა, საიდან წამოუღეთ? პროსტა რომ მატერიალური უფრო მეტი აქვს. აი ჩვენი სახლი. აი ამ корпуси висвенет ай зустат ай ек ყავისფერი корпуси რო არის. აი მივედით ჩვენ სახლში მეგობრებო. წარმატებით დასრულდა ჩვენი ლაშქრობა. ეხლა მივართ ჩვენ მეუღლებს. აი ამ ჩვენ ნაწოლ ბუკეტებს საიდან წამოვიღეთ უკვე კი ხედავთ. ხო და ნახოთ აბა ამათი რეაქციაც. არის მანუჩარი სახლი. ეს კი ჩემი. აი ნა ნა ნა. რა მაგარი ნინოსა და ნინოს რეაქცია. აი მაშინ გადაგაი. ჩემ ლამაზო. ნახე საიდან საიდან მოგიტანეთ ეს ლამაზო. მამო. ამი ძალიან დიდი მარშრუტი მოვიღეთ. ეს ყვავილები ხო საიდან წამოვიღეთ? ეს ყვავილები ხო საიდან წამოვიღეთ და დარწმუნებული ვიყავი რომ მაგას გაუხარდებოდა და გაამართლე მითემაც. ეს არის უკვე საიდან წამოღებული. აი წვერიდან უბრალოდ რამდენი ვატარეთ და მგვეგონა გეშინოდა რომ დაჭკნებოდა, მაგრამ არ დაჭკნა. მოსიყვარულით რომ მოდის არ დაჭკნება. არ დაჭკნება, კიოთა. მოკლედ ამ ლამაზ ფონზე მეგობრებო დაგიმშვიდობებით. კარგად იყავეთ, გისურვებთ ყველაფერს, საუკეთესოს და გირჩევთ რომ ესეთ ადგილებს რომ მოხვდებით, აუცილებლად დალაშქროთ ესეთ საინტერესო ადგილებს. კარგად იყავეთ, მომოაჩვენეთ ამ